გუშინ იყო ახლა გადაცემა ვიღაც ნანუკას მეცოდება ის ქალი. თავის უბედური, არც კი იცის თავის თავს რას უმზადებს. ვერ ხვდება, ბრმა არის, რა უნდა ელაპარაკო, ცოდვა. გამოიყვანეს ვიღაც ქალი და ქალი ტრაბახობს. მე იცით რამდენ კაცთან ვარ ნამყოფიო? მე იცით რამდენ კაცთან ვარ ნამყოფიო და მეო კინოს რო ვიღებო, მერე პირდაპირ რეალურად ვაკეთებ ყველაფერსო რა. გამოდის კიდე სხვა შოუში ვიღაც ქალი და იძახის. მეო ტრაბახობ რომ ბოზი ვარო. რა უნდა ელაპარაკო კაცო? ბოდიში ამ სიტყვაზე. ლიტერატურული სიტყვაა, კიდე კაი, შოთა რუსთაველის აქვს გამოყენებული და სულ ხასაბარობლიანის ლექსიკონშია, ხო? მესამე ქალი გამოდის კიდე იძახის, აღარ მინდა ახლა ვერ გევიმეორებ იმ გათახსირებას. უკუღმართი სექსუალური კავშიროა, ხო? რაღაცასო უძახიან სხვა სახე. ესო ისეთი ამას ტელევიზიის საშუალებები ავრცელებენ. ტელევიზიის პატარა ბავშვები უყურებენ იმას. აი ასეთ პირობებში, როცა მთელი მსოფლიო ასეთი წახტენილია, რომ კაცი კაცს ეთხოვდება, ქალი ქალს ეთხოვდება, კაცი ქალი ხდება, ქალი კაცი ხდება. მთელ მსოფლიოში ასია და შენი მასმედიის საშუალებებიც ამას ემსახურებიან. შენ როცა ამ კანონმდებლობით უკვე მე მიგრძალავ საშუალო პირს თქვა, რომ ეს არ არის კარგი, ან უკანასკნელი შანსი, რომ ადამიანებს მე უთხრა, ეკლესიამ უთხრას, რომ შვილებო, ეს არ არის კარგი, მოერიდეთ ამათ, ამას მიკრძალავ და ციხით მე მუქრები. შენ იმ ბალთაზარზე უარესი ხარ. იმან ის ოქროს და ვერცხლის ჭურჭელი გამოიტანა და შეურაცხყოფა მიაყენებია იმ ქალების საშუალებით. შენ ადამიანის სული გინდა, ამოიღო და გააბინძურო და გაათახსირო. ამიტომ არ გიშველის, როგორც იმან არ უშველა, რა ქვია, ბალთაზარს მისმა გალავნებმა, არ გიშველის შენ გალავანი იმ უცხო ქვეყნების, რომელიც თითქოს გარშემო დაირტყი, რომ გეშნი უსაფრთხოდ გრძნობ თავს. არ გიშველის ის, ისეთი განსაცდელი მოგივა, თუ ჭკუას არ ისწავლი. არა მარტო შენ, არამედ მთელ საქართველოს, რომ შეიძლება ერთმანეთი ვეღარ გაასწროთ საზღვარგარეთ. აი ეს, იმიტომ რომ უფალი შეურაცხყოფილი არასოდეს არ ხდება, არ რჩება ეს ივერია, ეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ქვეყანაა, ეს კვართის ქვეყანაა. კვართის ქვეყანაა ესა. ეს არის ილია თეზმიტელის ხალენის ქვეყანა. ეს არის ღვთისმშობლის წინ ხვედრის ქვეყანა, წმინდა ნინოს ქვეყანაა, წმინდა გიორგის ქვეყანა, დავით აღმაშენებლის ქვეყანაა, კაცო. თამარ მეფის ქვეყანა არ არის შვილო ეს ქვეყანა შენი. შენ აქ სტუმარი ხარ, დღეს ხარ და ხوار აღარ იქნები. რას აკეთებ შენ კაცო?.